გოცნით გაგითბობ შუბლს, ჩაგიქრობ მჟუტავ შუკს, ფრთხილად გაგიწევთ მას, არ დაგანებებ სხვას. საბანს მოგახვევ გარს, გიმღერებ ნაცნობ ჰანგს, მოვსპობ ბობოქარ ქარს, შემოგიცურებ ნავს, არ მოგაბეზრებ თავს, არ დაგიბნელებ თვალს, არ შეგიშფოთებ გულს, რომელიც ასე მკლავს. ვიცი, ამოვა მზე, მარტო გაივლი გზებს, დაქტოვებ თფილს და მწველს, გაჩუქებ დავთმობ წლებს. გავხედავ გამრილ დღეს, მინაღულს ვუსმენ გულს, არავინ მიყვარს დღეს და არავინ ძულს. ჩემთვის ჩაქრება მზე, რომელიც ასე მწვავს, შენით მოვხვდები დღეს, შენ გამაცოცხლებ ხვალ.